ბანკიდან ფულის გამოტანა და ამით ქააბაში, ანუ უმრაზე წასვლა. ბანკი ფულს უპროცენტოდ უვახშოდ ჩვენ არ მოგცემს. მევახშეობა ჰარამია. ჰარამით მადლის გაკეთება შეუძლებელია. ეს იმას ნიშნავს, რომ ჭუჭყიანი წყლით აბდესის აღება შევეცადოთ. ჭუჭყიანი წყლით, დაბინძურებული წყლით აბდესი არ აიღება. ამიტომ თუ საშუალება გვაქვს, მხოლოდ მაშინ არის ჰაჯობა ან უმრე ჩვენთვის სავალდებულო. უმრე არც ერთ შემთხვევაში არ არის სავალდებულო. უმრე სუნნეთია. სავალდებულო არის ჰაჯობა. ვისთვის, ვისაც საშუალება აქვს. ჩვენ ისლამი არ მოგვთხოვს არავითარ არც ერთ შემთხვევაში მხოლოდ ჰაჯობასთან დაკავშირებით არა, ზექათთან და სხვა ნებისმიერ ღვთისმსახურებასთან დაკავშირებით არის ასეთი წესი, რამდენიც შეგიძლია იმდენი გააკეთე. არ გთხოვს რომ შენ ისე სხევ, ვალი დაიდე, ბანკიდან გამოიტანე და ასე შემდეგ. არა. თუ გაქვს საშუალება, მაშინ აკეთე. თუ არ გაქვს საშუალება, არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება შენ წახვიდე, ჰარამი ჩაიდინო, ჰარამი გზით მოიპოვო, მხოლოდ ბანკიდან გამოტანით არ იქნება ჰარამი, შეიძლება სხვა ჰარამ საქმეში დაკავდეს ეს ადამიანი, სხვა ჰარამი გზით დააგროვოს ეს ფული, რომ ჰაჯზე წავიდეს. არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება. ასეთ წასვლას წაუსვლელობა ჯობია..